მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა ჩართისთვის, რაც შეეხება გუშინდელ ინციდენტს, რა თქმა უნდა, სრულიად მიუღებელია მსგავსი საქციელი, როცა განსაკუთრებით საუბრობთ მართლ პარტიაზე, რომელსაც გააჩნია ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, მას გააჩნია ყველანაირი ბერკეტი, სამართლებრივი, ადმინისტრაციული ბერკეტი, პასუხისმგებელია იმაზე, რაც ქვეყანაში ხდება და როდესაც ასეთ საქციელს ხედავთ, ცხადია, ძალიან საგანგაშურას ყველაფერი. გუშინ ძალიან ცხადად დავინახეთ ალბათ, რომ ეს ყველაფერი კარგად ორგანიზებული იყო, ჯგუფური ძალადობის აქტი იყო ფაქტობრივად, რომელშიც სავარაუდოდ პოლიციაც მონაწილეობდა იმით, რომ ისინი ფაქტობრივად ხელს არ უშლიდნენ ამ მოძალადეებს სათანადოდ, რომ ეს აქტი განეხორციელებინა და იქნებოდა შთაბეჭდილება, რომ საერთოდ წინასწარ იყო მათთან ეს ყველაფერი შეთანხმებული. ეს იყო ჩვეულებრივი ტერორი და ფიზიკური ანგარიშწორება განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანების წინააღმდეგ, ხო? ეს ძალიან სახიფათო რამ არის სამწუხაროდ პირველი შემთხვევა არ არის, აი ძალიან გავდა ეს შემთხვევა 2021 წლის 5 ივლისის შემთხვევას მასშტაბი ოდნავ განსხვავებული იყო ამ შემთხვევაში საბედნიეროდ ისე ტრაგიკულად არ დასრულდა, როგორც მაშინ იყო და იმდენი ადამიანი არ იქნა, ასე ვთქვათ, ძალადობის ყოფილი არ იყო, მაგრამ დაახლოებით მაგ მოვლენებს გავდა, რომ ადამიანები შეგნებულად, მიზანმიმართულად სცემდნენ განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანებს და რაც თავარია ჟურნალისტებს ასევე, ხო, ანუ ჟურნალისტები, რომლებიც იქ უბრალოდ აშუქებდნენ აქციას, გახდნენ სამიზნეები და მსხვერპლები ამ ადამიანების და ძალიან საგანგაშოა, როცა ასეთი რამ ხდება. იმ აქციების დროს, წინა წლის აქციების დროს ჩვენ ხედავდით, რომ გადაცმული პირები აკეთებდნენ როგორც წესი ამას ხომ ნიღბებით, მიუხედავად იმისა, რომ მათი იდენტიფიცირებაც შესაძლებელი იყო ხოლმე, ძირითადად ნიღბების ცდილობდნენ ამ ყველაფერს და ახლა ჩვენ ვნახეთ, რომ ეს იყო ღია ფაქტობრივად, ღია აქტი, სადაც ჩანდა ყველა ადამიანი, ვინ მონაწილეობდა ამაში, ამოცნობა შეიძლება ძალიან ნამდვილად და ვნახოთ ახლა რა პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს ამ ადამიანებს და სამწუხაროდ არ გვაქვს რა თქმა უნდა ამის მოლოდინი, რომ მათ წინააღმდეგ რაიმე ტიპის ზომები იქნება მიღებული, ვინაიდან ვიცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში ფაქტობრივად ასეთი ქმედებები არათუ ისჯება, არამედ წახალისებული არის მმართველი პარტიის მხრიდან და შესაბამის სახელმწიფო უწყებების მხრიდან. კიდევ ერთი ფრონტი, რომელიც გახსნილი აქვს ქართულ ოცნებას არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ, პირბადების საქმე. რას კითხვები ჰქონდათ გუშინ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს თქვენთან? დათვალეს პირბადები, რომლებიც შეიძინეთ და მერე სად იყო დანაშაულის ნიშნები, რას ამბობდნენ? ხო, აი ამ ფონზე განსაკუთრებით ტრაგიკულია ხომ, როდესაც ასეთი რაღაცები ხდება ქვეყანაში და ამაზე სათანადო რეაგირება არ არსებობს, პარალელურ სამყაროში პროკურატურა დაკავებულია იმით, რომ გამოიძიოს კონკრეტულმა ორგანიზაციებმა, მისმა თანამშრომლებმა რა შესყიდვები განახორციელეს, რა ქმედებები განახორციელეს იმ სახალხო აქციების დროს, რომელშიც მონაწილეობდა არაერთი ათეული ათასი ადამიანი და იყო დღეები, როდესაც 100,000-ზე მეტი ადამიანი იდგა აქციებზე, ხო? ანუ მათი კითხვები სწორედ აი ამ აქციებს, გაზაფხულის აქციებს და შემდეგ უკვე ნოემბრის შემდგომ მიმდინარე აქციებს ეხებოდა, თუ რა როლი ჰქონდა ჩვენ, როგორც ორგანიზაციას, როგორც თანამშრომლებს, ასევე ცალკეულ პირებს, რატომ შევისყიდეთ ეს წინააღმდეგი და სათვალები, რა მიზნით გავაკეთეთ ეს, მოწოდება თუ სმენია, ძალადობრივი მოწოდებაზე იყო საუბარი, ანუ მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ რაღაცნაირად გამოეკვეთათ ის, რომ თითქოს და ჩვენ რაღაცა უკანონოს გეგმავდით ან გვინდოდა რომ განხორციელებინა, ხო? მიზანი რა არის, ბატონო ლევან? ამ ყველაფრის მიზანი რა არის? ამ ყველაფრის მიზანი ძალიან ცხადად არის რეალურად გაჟღერებული, ხომ, ქართული ოცნების სხვადასხვა ლიდერის მხრიდან უკვე ძალიან დიდი ხანია, უკვე რამდენიმე წელია ფაქტობრივად პირდაპირ ამბობენ, რომ მათ სურთ, რომ ფაქტობრივად გაანადგურონ ის ჯგუფები, საზოგადოების, ვინც მათი მხრიდან პირდაპირ არ კონტროლდება, ან
პირებად არ კონტროლდება და მათ შორის, რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება სამოქალაქო სექტორის და ის ორგანიზაციული სამოქალაქო საზოგადოება, ორგანიზებული სამოქალაქო საზოგადოება, რომლებიც ცალკეული ორგანიზაციების სახით არის წარმოდგენილი და ამ ქვეყანაში ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს, ხო? ანუ მათი მიზანია, რომ ეს ორგანიზაციები უბრალოდ აღარ არსებობდეს საქართველოში, განადგურდნენ, ვერ შეძლონ ფუნქციონირება, ეს ნაბიჯები დიდი ხნის წინ დაიწყო სხვადასხვა ტიპის კანონების მიღებით, რუსული, ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებით, ჯერ კიდევ შემდეგ ეგრეთ წოდებული ფარას კანონით, მერე გრანტების შესახებ კანონში ცვლილება შეიტანეს, შემდეგ დაიწყო ამ ყველაფრის აღსრულება ანტიკორუფციული ბიუროს მეშვეობით და ახლა უკვე პროკურატურა გადავიდა მოქმედებაზე, გაუყენა ანგარიშები ორგანიზაციებს და მიზანი არის ეგ, რომ გაჩერდნენ ეს ორგანიზაციები.